Японияში ქათმის გრიპის ვირუსი დაავადებული 91000 ქათამი გაანადგურეს. Შემთხვევას გამოეხმაურა ქვეყნის სოფლის მეურნეობის მინისტრი. მისი თქმით, ქათმის გრიპი თავდაპირველად რამდენიმე ფერმაში დაფიქსირდა. Როგორც ირკვევა, ქათმების განადგურების ოპერაციაში 750 ადამიანი მონაწილეობდა. Ეს 2018 წელს ყველაზე მასშტაბური ოპერაციაა, რომელიც ვირუსის აღმოსაფრველად ჩატარდა. Ახსენიშნავია, რომ წელს ზამთრის მანძილზე ეს ქათმის გრიპის პირველი შემთხვევა. Ბოლო ქათმის გრიპი იაპონიაში გასული წლის მარტში დაფიქსირდა. Აქვე 2016 წლის იანვრიდან 2017 წლის მარტამდე ქვეყანაში მილიონი ქათამი გაანადგურეს.